რუსთავის გიგა ლორთქიფანიძის სახელობის დრამატულმა თეატრმა თბილისის ოპერის და ბალეტის თეატრის საახალწლო გალა-კონცერტს უმასპინძლა. ქართული და ევროპული საოპერო შედევრების ფრაგმენტებისგან შემდგარმა ორსაათიანმა სანახაობამ სრული ანშლაგით ჩაიარა. პროექტი კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. საახალწლო კონცერტების სერია ოპერის და ბალეტის თეატრმა რუსთავამდე კიდევ ორ ქალაქში, გორსა და გურჯაანში გამართა. ისევე როგორც მთელი დარბაზი, თითოეული ადამიანი, ვინც აქ ვიყავით, გასაოცარი ემოცია იყო და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველას, ვინც მოგვცა შესაძლებლობა ჩვენს ქალაქს, ჩვენს ქალაქში მაცხოვრებლებს, რომ აი ესეთი ამაღლებული განწყობა გვქონოდა ამ საახალწლოდ. ძალიან სასიამოვნო საღამო გამოგვივიდა რუსთაველებს. ეს იყო ზეიმი, ნამდვილი ნიჭის ზეიმი ვამაყობ ჩვენი ოპერის თეატრის სოლისტებით და მთლიანი დასით და ძალიან შთაბეჭდილების ქვეშ ვარ.